BMG რაქონებას ფლობს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს ახალი ხელმძღვანელი. დეტალები ჩვენთან. ბიზნეს სექტორში თითქმის 12% არაკვალიფიციური კადრია, რომელიც სექტორები ლიდერობს სულ ცოტა ხანში. თბილისის მერიამ შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის სამინისტროსთან ერთად აფხაზეთის დაკარგვის თემით გამსჭვალული კომიქსის დაჩაგრულების შექმნაში მიიღო მონაწილეობა. რამდენი დაიხარჯა ჩვენი ჯიბიდან და იზომება თუ არა შედეგი. ზაზა აბაშიძის რუბრიკაში გვიან საღამოს ხვდებით ერთმანეთს ანალიტიკაში. მე ამ გადაცემის ავტორი ელენე კვანჭილაშვილი ვარ. მაია ცქიტიშვილი რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს ახალი ხელმძღვანელია. მისი წარდგენა ამ პოსტზე დღეს მოხდა. გიორგი კვირიკაშვილის განცხადებით, ძველ მინისტრს ზურაბ ალავიძეს ისევ კერძო სექტორისკენ გაუწია გულმა. პრემიერმა მისი დარწმუნება ვერ შეძლო და შესაბამისად იძულებული გახდა მისი მოთხოვნა თანამდებობის დატოვებასთან დაკავშირებით დაეკმაყოფილებინა. გიორგი კვირიკაშვილმა მინისტრის პოსტზე მთავრობის ადმინისტრაციის უკვე ყოფილი ხელმძღვანელი მაია ცქიტიშვილი წარადგინა. მაია ცქიტიშვილი სამინისტროში პირველ სამუშაო დღეს ყოფილ მინისტრთან ზურაბ ალავიძესთან ერთად მივიდა. პრიორიტეტები რა თქმა უნდა ისევ როგორც იყო გაცხადებული სივრცითი მოწყობა როგორც ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი და მოგეხსენებათ რომ ძალიან დიდი და აქტიური დღის წესრიგია ამ მიმართულებით და ამიტომ ამაში უფრო აქტიურად ჩავერთვები თავისთავად იმისთვის რომ ეს გეგმები განხორციელდეს. ეხლა უკვე მინისტრის პოზიციიდან ბევრად მეტი, ბევრად უფრო დეტალური ინფორმაციის მიღება მომიწევს საკადრო ცვლილებებს რაც შეეხება თქვენ აღნიშნეთ რა თქმა უნდა მივიცნობ მოადგილე თუმცა ისევ და ისევ როგორც ინფრასტრუქტურის მინისტრის მოადგილებს მე არც მათთან და არც სხვა ბატონებთან ხალბატონებთან არ მქონია უშუალო მუშაობის გამოცდილება ასე რომ მგონი ამ შემთხვევაში ამასაც გარკვეული დრო დასჭირდება. რაქონებას ფლობს ინფრასტრუქტურის ახალი მინისტრი მაია ცქიტიშვილი 2012 წლიდან დღემდე საქართველოს მთავრობის კანცელარიის უფროსის პოსტს იკავებდა. მისი გასული წლის ხელფასმა 94,500 ლარი შეადგინა. 2018 წლის 29 იანვარს შევსებული დეკლარაციის მიხედვით მის სახელზეა 282,000 ლარად შეფასებული 182 კვადრატული მეტრი ბინა და 14 კვადრატული მეტრი ავტოფარეხი ჭავჭავაძის გამზირზე, 1528 კვადრატული მეტრი და 2686 კვადრატული მეტრი 2 მიწის ნაკვეთი კოჯორში და 407 კვადრატული მეტრი საცხოვრებელი სახლი. მის სახელზეა ასევე 2009 წელს გამოშვებული მსუბუქი ავტომობილი მიცუბიში პაჯერო. იგი ფლობს ჭპს თბილისის კომერციული ქონების 75%-იან წილს. დეკლარაციაში შევსებულია მისი მეუღლის ქონებაც. კონკრეტულად მაია ცქიტიშვილის მეუღლე ფლობს Building Solutions-ის 100%-ს, საიდანაც გასულ წელს მიღებულმა შემოსავლებმა 56,652 ლარი შეადგინა. ასევე კომპანია მიკროკლიმატში 75%, საიდანაც 163,811 ლარი შემოსავალი მიიღო. ასევე ფლობს Georgia Trades შემოსავლებმა ამ შემთხვევაში 62,847 ლარი შეადგინა. ის ასევე დირექტორია კომპანია Building-ში, მისი ხელფასი გასულ წელს 6,875 ლარი იყო. ცქიტიშვილის მეუღლე 2008 წლიდან ფლობს Liberty Bank-ის 79,181 აქციას. 2017 წელს ის ვალის სანაცვლოდ Georgia Trades-ის 150,090 აქციის მფლობელიც გახდა. მაია ცქიტიშვილს საქართველოს ბანკის მიმდინარე ანგარიშზე 582 ფუნტი სტერლინგი უდევს, მის მეუღლეს კი $11,000, 11,924 ლარი და 523 ფუნტი სტერლინგი აქვს. გასულ წელს მაია ცქიტიშვილმა ქალიშვილის ანგარიშზე $12,100 შეიტანა, 3,299 ლარის ქონების გადასახადი გადაიხადა და 675 ევროს ღირებულების ტანსაცმელი იყიდა.
საქართველოს ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელმა კომისიამ დაგეგმილი სიახლეები საქართველოს დამსაქმებელთა ასოციაციის წევრ და პარტნიორ კომპანიებთან განიხილა. შეხვედრის მთავარი თემა ელექტროენერგიის, ბუნებრივი გაზისა და წყალმომარაგების ქსელზე ახალი მომხმარებლის დაერთება იყო. ეს პროცესი გულისხმობს სამივე სექტორში ახალი სტანდარტების დანერგვას და მათ მონიტორინგს. კომპანიების შორის და რომლის ორგანიზებაც ითვირთა საქართველოს დამსაქმებელთა ასოციაციამ ეხება ძირითადად იმ ახალ რეგულაციებს და რეფორმებს, რომელიც ეხება სხვადასხვა სექტორებში, ეს არის ბუნებრივი გაზი, ელექტროენერგეტიკა და წყალმომარაგება, ახალი ობიექტების ქსელზე მიერთების პროცედურებს. იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ამ მიმართულებით გვაქვს არაერთი ახალი ინოვაცია და რეფორმა, აუცილებელი იყო, რომ გაგვეცნო ეს ყველაფერი იმ პირებისთვის, ვინც უშუალოდ არის, ასე ვთქვათ, ადრესატი ამ ყველა რეფორმის და მათ ცოდნათ მათი უფლებები ისე როგორც ვალდებულებები, ასევე კარგია რომ ამ შეხვედრას ესწრებიან უმსხვილესი გამონაწილებელი კომპანიები ყველა სექტორიდან და აქ იქნება უშუალოდ ასე ვთქვათ პირდაპირ დიალოგი ერთი მსხვილ მომხმარებელსა და მეორე მსხვილ გამონაწილებელ კომპანიებს შორის. ბიზნეს სექტორში 11.19% ანუ 93,827 ადამიანი არაკვალიფიციური კადრია დასაქმებული, რაც იმას ნიშნავს, რომ ისინი მარტივ და რუტინულ სამუშაოებს ასრულებენ. ეკონომიკის სამინისტროს კვლევის მიხედვით არაკვალიფიციური მუშების 60%-ით წარმოდგენილია მრეწველობის, მშენებლობის და ტრანსპორტის სფეროში, 32.3%-ია შინამო სამსახურეები და დალაგებითა და რეცხვით დაკავებული პირები. სოფლის მეურნეობის, მეთევზეობისა და მონათესავების სფეროების არაკვალიფიციური მუშები 8.7% შეადგენს. 2017 წლის 1 სექტემბრის მდგომარეობით ბიზნეს სექტორში დასაქმებულია 790,484 ადამიანი. 2017 წლის მეოთხე კვარტალში საგადასახდელო ბალანსის მიმდინარე ანგარიშის დეფიციტმა 530.9 მილიონი ამერიკული დოლარი, ანუ 1.4 მილიარდი ლარი შეადგინა, რაც მეოთხე კვარტლის მთლიანი შიდა პროდუქტის 13%-ია. ამავდროულად წლიური მაჩვენებელი 1.3 მილიარდ ამერიკულ დოლარს გაუტოლდა და მთლიანი შიდა პროდუქტის 8.7% შეადგინა. მიმდინარე ანგარიშის უარყოფითი სალდოს ფორმირებაში მთავარი როლი ტრადიციულად საქონლით ვაჭრობას ეკისრება, რომლის უარყოფითი სალდო 2017 წლის მეოთხე კვარტალში წლიურად 6.4%-ით გაიზარდა და 1.2 მილიარდი ამერიკული დოლარი, ანუ 3 მილიარდი ლარი შეადგინა. ეს ინდიკატორი 2017 წლის განმავლობაში 0.7%-იანი შემცირების შედეგად 3.8 მილიარდ ამერიკულ დოლარს გაუტოლდა. მეოთხე კვარტალში საქონლის ექსპორტი წლიურად 28.9%-ით, ხოლო იმპორტი 15.8%-ით გაიზარდა. ეროვნული ბანკის პრეზიდენტი კობა გვენეტაძე აღნიშნავს, რომ მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი 2016 წლის მთლიანი შიდა პროდუქტის 12.8%-დან 2017 წელს 8.7%-მდე შემცირდა. მიმდინარე ანგარიშის დეფიციტის გაუმჯობესებას თავისი წვლილი შეაქვს მაკროეკონომიკური სტაბილურობის შენარჩუნებაში, რაც თავისთავად გვეხმარება გრძელვადიანი საპროცენტო განაკვეთების შემცირებაში. თუ იმასაც გავითვალისწინებთ, რომ მიმდინარე დეფიციტის ბოლო 10 წლის საშუალო მაჩვენებელი მთლიანი შიდა პროდუქტის 12%-ს აღწევდა, 2017 წლის დეფიციტის შემცირება მნიშვნელოვანი სიგნალი იქნება უცხოელი ინვესტორებისა და სარეიტინგო ინსტიტუტებისთვის, წერს ეროვნული ბანკის პრეზიდენტი კობა გვენეტაძე საკუთარ ოფიციალურ ვებგვერდზე. თბილისის მერიამ აფხაზეთის დაკარგვის თემით გამსჭვალული კომიქსის დაჩაგრულების შექმნაში მიიღო მონაწილეობა. მერიასთან ერთად ქართულ-აფხაზური მანგას გამოცემაში მონაწილეობდა შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის მინისტრის აპარატიც. დეტალებით ზაზა აბაშიძე შემოგვიერთდება. ზაზა, გამარჯობა. რა მიზანს ემსახურებოდა ეს კოლაბორაცია და როგორია ამ თანამშრომლობის შედეგები რიცხვებში გისმენთ? ელენე, გამარჯობა. როგორც ჩვენ უკვე აღნიშნე, კომიქსი დაჩაგრულების დაჩაგრულები გასულ წელს 2017 წელს თბილისის მერიისა და შერიგების სამინისტროს კოლაბორაციის შედეგად გამოვიდა. აღნიშნული კომიქსის მიზანი იყო ქართულ და აფხაზ ახალგაზრდებს შორის ნდობის აღდგენა, ქართულ-აფხაზური ისტორიების გაცოცხლება და მისი ფართო საზოგადოებისთვის. ანუ უნდა ვიგულისხმოთ, რომ ქართული და აფხაზური საზოგადოებისთვის გაცნობა, სწორედ ასე არის ოფიციალურ დასახელებაში მითითებული მიზნობრიობა. მთავარი ნაწილი ციფრები, რომელიც ამ კომიქსების უკან იმალება, შემდეგნაირად გამოიყურება. ჯამში კომიქსის დაფინანსება და გამოცემა 69,000 ლარამდე დაჯდა, საიდანაც 31,000 ლარი თბილისის
მერიამ გაიყო საკუთარი ბიუჯეტიდან, ხოლო დარჩენილი 39,000 ლარი შერიგების სამინისტროს ბიუჯეტიდან გაიხარჯა. ზაზა, შთამბეჭდავია რიცხვებით და ასევე საკმაოდ ამბიციურია ის გეგმები, რომელიც და ის მიზნები, რომლებიც კომიქსს უნდა შესრულებინა. რა პერიოდზე იყო ეს პროექტი გაწერილი და თუ არსებობს კონკრეტული დასაბუთება კომიქსის გზით, რატომ გადავწყვიტეთ ამ მიზნების მიღწევა? ელენე, პირველ ნაწილზე რომ გადავიდეთ შენი კითხვის, უშუალოდ კომიქსზე მუშაობა ეს პროექტი 7 თვით არის ოფიციალურ დოკუმენტებში განსაზღვრული, შესაბამისად 7 თვიანი პერიოდისთვის გამოიყო თანხები ბიუჯეტიდან, ხოლო რაც შეეხება ასე ვთქვათ მეორე ნაწილს დასაბუთებას, თუ რატომ იყო კრიტიკულად აუცილებელი კომიქსის გამოშვება, თანაც ერთის მხრივ თბილისის მერიის მხრიდან, რომელმაც კაცმა რო თქვას რა მისი საქმე არის აფხაზეთის პრობლემით დაინტერესება, თუმცა დედაქალაქში უამრავი პრობლემა არის, ასეთი არ არსებობს, მოკლედ რო ვთქვათ, დავით ნარმანიას მიერ ხელმოწერილ დოკუმენტში ძალიან ნათლად ჩანს, რომ კომიქსის გამოშვების აუცილებლობაზე არც ერთი ნაწილი არ არის ჩაწერილი და არაფერი არ მიუთითებს იმას, თუ რატომ იყო საჭირო კომიქსზე 79,000 ლარის დახარჯვა და მისთვის ამხელა მიზნების აკიდება, რაც 25 წლის განმავლობაში მოუგვარებელ პრობლემას გულისხმობს. წინასწარ თუ ჩატარდა რაიმე ტიპის კვლევა, რომელიც ეტყოდა, ესე ვთქვათ, სამინისტროს ერთის მხრივ და თბილისის მერიას მეორეს მხრივ, რომ აი კომიქსის ფორმას შეეძლო ამ ამბიციურ მიზნებში, ესე ვთქვათ, ამ გარღვევის შეტანა. ელენე, ოფიციალურ დოკუმენტებში მსგავსი რამ არსად არ იძებნება და იკითხება, ანუ შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ 99%-იანი ალბათობით არანაირი წინასწარი კვლევა არ ჩატარებულა და ცხადია, ალბათ ბევრისთვის ღიმილის მომგვრელის არის კომიქსისთვის ამხელა მისის დაკისრება და როგორ შეიძლება კომიქსმა უზრუნველყოს ამ პრობლემის გადაწყვეტა, ხოლო თუ კი ჩვენ ღიმილს შევეშვებით და ასე ვთქვათ, უფრო სერიოზულად შევხედავთ ამ პროექტს, ნახავთ, რომ ბიუჯეტის მხრიდან დაფინანსებული ეს ამ პროექტის ასე ვთქვათ ანალიზისთვის არ არსებობს არც ერთი ინსტრუმენტი, რის მიხედვითაც ჩვენ შეგვიძლია ვივარაუდოთ, წარმატებული იყო თუ არა კონკრეტული პროექტის განხორციელება და შედეგების დათვლა, რაც ამ პროექტმა მოიტანა. შესაბამისად, კომიქსის დაჩაგრულების ეფექტი ამ კონფლიქტის მოგვარებაში ჩვენთვის უცნობი არის, ვინაიდან ასეთი არც შეფასების ინსტრუმენტები არ არსებობს და საერთოდ შედეგებიც ძალიან ბუნდოვანია, ვინაიდან არსად არ იძებნება რა შედეგები და შესაბამისად ისიც რამდენად ეფექტიანად დაიხარჯა ჩვენი ჯიბიდან ის ფული, რაც შენ თავში დაასახელე, რომ დაიხარჯა ამ კომიქსის გამოცემაში. ძალიან საინტერესო არის, სადმე თუ არის ეს კომიქსი ხელმისაწვდომი, ანუ ჩვენ შეგვიძლია თუ არა სადმე ვიყიდოთ, სადმე რიგდება თუ არა, ის სად ვრცელდება. შემიძლია თქვა სრულად გულწრფელად, თუ პირადად მეც და ფლანგვის დეტექტორის კვლევარებმა სცადეს ამ კომიქსის მოძიება და იგი არც ერთ სადისტრიბუციო წერტილში არ იძებნება. ყოველ შემთხვევაში ჩვენ ვერსად ვერ ვნახეთ თბილისის მასშტაბით. შესაბამისად, უცნობი არის სად მოხდა ამ კომიქსების რეალიზაცია. მეორე მხრივ კიდევ ერთი საინტერესო ნაწილია უშუალოდ დაფინანსების კუთხით. თბილისის მერიამ ეს პროექტი დააფინანსა სარეზერვო ფონდიდან, რომელიც ხშირად არის შემჩნეული რაც უცნაური პროექტების დაფინანსებაში. არადა მე მინდა შევახსენო საზოგადოებას და ასევე თავად მერიის წარმომადგენლებსაც, რომ სარეზერვო ფონდის თავარი მიზანი არის ბუნებრივი კატაკლიზმების და ასე ვთქვათ, დღის წესრიგში არ მდგარი საკითხების მოგვარება და შესაბამისად ფულის დაგროვებაც ამ ფონდში, იმიტომ ხდება, რომ მსგავსი გაუთვალისწინებელი ხარჯების დაფარვა და სამუშაოების განხორციელება მოხდეს. შესაბამისად, კომიქსების დაფინანსება რამდენად და კომიქსების გამოშვება რამდენად შედის კატაკლიზმებს, რაც უკანასკნელ დაუგეგმავ რაც მოვლენებში შეგვიძლია მოსახლეობას დაუტოვოთ სამშეულოდ. მე ეჭვება, რომ ეს რაღაც აქამდე არსებული კრიტერიუმი იყოს და პრაქტიკულად რიტორიკული კითხვა დატოვე ზაზა. ეს იყო ზაზა აბაშიძე, ქართულ-აფხაზური კომიქსის საბიუჯეტო საფუძვლები მიმოიხილეთ ქვიან საღამოს ანალიტიკაში. გადაცემის ბოლოს კი ისო ბიზნეს მედია ლანჩზე გეპატიჟებით, კულტურა და დაზღვევა, ეს იქნება ჩვენი საუბრის მთავარი თემა. არსებობს თუ არა კულტურული წინასწარი განწყობები, რომლებიც ხელს უშლის ინდუსტრიის განვითარებას და რა უნდა გააკეთოს თვითონ ინდუსტრიამ იმისთვის, რომ მეტმა ადამიანმა გაიგოს დაუზღვეველი რისკები არ არსებობს. ბენეფიცი ალდაგი იმედი ელი დაზღვევის მნიშვნელოვანი ნიუანსების შესახებ ბიზნეს მედია ლანჩზე. რუბრიკის წარმგენია Global Benefits Georgia.
საკეში ვართ სტეიქ-ჰაუსში ბიზნეს მედია ლანჩის კულტურას აქტიურად ვამკვიდრებთ. აი რამდენად ამკვიდრებს დაზღვევის ინდუსტრია, დაზღვევის კულტურას ქვეყანაში. ამაზე ვისაუბრებთ სულ ცოტა ხანში ბიზნეს მედია ლანჩზე. მოდი გავიცნოთ ლიდერები. ნინო კობახიძე ამერიკული საერთაშორისო სადაზღვევო კომპანიის Global Benefits Group-ის ქართული ფილიალის Global Benefit Georgia-ს პარტნიორი და გენერალური დირექტორი. მის სახელს უკავშირდება ქართულ სივრცეში მსოფლიოში სიდიდით მესამე ბროკერის Willis Towers Watson-ის შემოყვანა. ამ ჯგუფის პარტნიორია 2011 წლიდან. აქვს საჯარო სექტორში საქართველოს მთავრობის ადმინისტრაციის უფროსის მოადგილის პოსტზე მუშაობის გამოცდილებაც. დღეს ის და მისი კომპანია ქმნის სადაზღვევო პროდუქტებისა და მომსახურებების ფართო არჩევანს, რომელიც ინდივიდუალურად ესადაგება ყველა კონკრეტული ბიზნესის საჭიროებას და იცავს მათ უსაფრთხოებასა და წარმატებას. გივი გიორგაძე, კომპანია იმედიელის გენერალური დირექტორი. აქვს საბანკო და სადაზღვევო სექტორში მუშაობის 13 წელზე მეტი გამოცდილება. დღეს ის ხელმძღვანელობს ჯანმრთელობის დაზღვევის კომპანიას, რომელიც საქართველოში ყველაზე მსხვილი საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის წევრია. კერძო ჯანდაცვის უმსხვილესი პროვაიდერი ბაზარზე წარმოდგენილია ყველაზე ფართო ჰოსპიტალური ქსელით და ერთ-ერთი ყველაზე დიდი დამსაქმებელია ქვეყანაში. მისი კომპანიის ჯანმრთელობის დაზღვევით სარგებლობენ ქვეყნის ყველაზე მსხვილი კომპანიები, ხოლო სამოგზაურო დაზღვევა უკვე მილიონმა მოგზაურმა აირჩია. გიორგი ბარათაშვილი, სადაზღვევო კომპანია ალდაგის გენერალური დირექტორი. აქვს სადაზღვევო სფეროში მუშაობის 14 წლიანი გამოცდილება. მისი კომპანია უკვე 28 წელია ბაზრის ლიდერია და პრაქტიკულად ქმნის ქვეყნის დაზღვევის ისტორიას. მუდმივად ზრუნავს განვითარებაზე და მომხმარებელს ინოვაციურ პროდუქტებს სთავაზობს. დღეს კომპანიის მთავარი მიმართულება დიჯიტალიზაცია, მარტივი პროცედურები, ინდივიდზე მორგებული პროდუქტები, მოქნილი სატარიფო პოლიტიკა და ზარალების გამარტივებული წესი დამასწავლებაა. კულტურა და დაზღვევა. ესეთ თემაზე მინდა რომ შევაჩეროთ თქვენი ყურადღებაც და მაყურებლის ყურადღებაც. ხშირად ხო, აი მაგალითად იგივე სიცოცხლის დაზღვევაზე როცა ვფიქრობთ, ხო? აი მაგალითად ადამიანი გარდაიცვალა და მე მთელი ეს კულტურა რომელიც არის, როდესაც ხალხი მოდის ფულს აძლევს ჭირის უფალს და ამითი ესე ვთქვათ მე ხდება რაღაც ხარჯების დაფინანსება, ხო? აი ესეთი ძირეული საბჭოთა ალბათ შეიძლება ითქვას კულტურის ნაწილები უშლის თუ არა ინდუსტრიას ხელს? ეგ არის დანაზოგის ინსტრუმენტის ნაირსახეობა, ასე ვთქვათ და აი სიცოცხლის დაზღვევის დადარება დეპოზიტთან ან ნებისმიერ სხვა საინვესტიციო ინსტრუმენტთან აბსოლუტურად ლოგიკურია და როდესაც საუბრობთ კულტურაზე, თუ არსებობს და გვაქვს ან გაჩნდება დეპოზიტის კულტურა, ასეთივე წარმატებით შესაძლებელია გაჩნდეს სიცოცხლის დაზღვევის საინვესტიციო ინსტრუმენტად გამოყენების კულტურა. კულტურა მოდის განვითარებასთან ერთად. დარწმუნებული ვარ, მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილი საერთოდ არათუ ფიქრობს სიცოცხლის დაზღვევაზე, საერთოდ არ ფიქრობს. ანუ როგორ შეიძლება იფიქრო სიცოცხლის დაზღვევაზე იმაზე, რაზეც არ იცი საერთოდ იფიქრო თუ არა. თვითონაც თქვი, რომ ეს სოლიდარობის ფონდი დაუშვათ Facebook. ეს ყველაფერი, აი ეს უფრო ეს ყველაფერი ელენე სამწუხაროდ. მე ძალიან მინდა ეს ყველაფერი მაინც განათლებამდე მივდივართ, ანუ ეს ნაწილი გადასაგვარებელი გვაქვს, არ მინდა ხამაზე საუბარი. ჩვენ ყოველთვის ვაკეთებთ იმას, რაც ძალიან გვიჭირს, ანუ უცებ რომ მოგვადგება პრობლემა, ამ პრობლემის მომგვარებლები ვართ უბადლოდ მთელი ქვეყნის მოსახლეობა. რაღაც პრობლემა დადგა, ვაგვარებთ მარტივად, მეგობრობით, ნათესაობით, ოჯახის წევრების ერთმანეთთან დახმარებით და ასე შემდეგ. საბოლოო ჯამში სადაზღვევო ინდუსტრია არის ზუსტად ის ოჯახის წევრი ან ნათესავი, რომელიც შეიძლება დაგეხმაროს ან შენ შვილებს დაეხმაროს მაშინ, როდესაც შენ აღარ ახარ. ამისთვის უნდა იხადო რაღაცა 1 ლარი, 2 ლარი, ძალიან იაფი, მისთვის რომ 65 წლის რო გახდები, როცა აღარ იქნები, უბრალოდ შენმა მემკვიდრეებმა შენს ოჯახზე ზრუნვას მე რო აღარ ვიქნები, მე რა, ჩემი ოჯახი ხომ მიიღებს ამ თანხას. საკრედიტო დაზღვევა ეს არის ბანკების უსაფრთხოების გარანტია იმ თვალსაზრისით, რომ მე რო დღეს ეს ხსმაძლევენ, დაცულები არიან, ბანკი ამოსარგებლე, ჩემი ოჯახის წევრი ვერაფერს ვერ მიიღებს.
იმ სესხის ნაწილში ბანკი უბრალოდ არ დაზარალდება. ბანკებმა მიხვდნენ, რომ მათ ჭირდებათ ფინანსური გარანტიები სესხის გაცემის დროს. როდესაც საპროცენტო განაკვეთზეა ლაპარაკი, სულ ისმის ხოლმე, რომ აი ეს დაზღვევები რო არ იყოს, ახლა შიგნით ხო უფრო მცირე იქნებოდა საპროცენტო განაკვეთზე რომ მიდგება. მცირე ეფექტი აქვს სიცოცხლის დაზღვევის კომპონენტს ეფექტურ საპროცენტო განაკვეთში. ამ შემთხვევაში ამას ასევე საბანკო გამოცდილებით გეუბნებით მართლა ძალიან მცირე ეფექტია და გიაზღვევს ერთ მთავარ ბანკს და ჩვენი კომპანია აზღვევს ბოლო 6 წელია მეორე არა ანუ ამბაგი აზღვევს ბოტიში და ჩვენ ვაზღვევთ ორ მთავარ ბანკს საქართველოში გადაზღვევაში მინდა გითხრათ რომ მიზერია საპროცენტო რისკში დაზღვევის მონაწილეობა ყველაზე იაფი პროდუქტია რაც კი შეიძლება ბუნებაში ადამიანმა შეიძინოს დღეს სადაზღვევო ბაზარზე თუმცა ხო კარგად აჩვენებს ეს მომენტით იმას, რომ თითქოს რაღაცნაირად არ არის ეს მომხმარებელი მზად იმისთვის, რომ იფიქროს გრძელვადიანად და მე არ მინდა რომ გავექცეთ ჩვენ განათლების თემას, იმიტომ რომ ფაქტი არის, რომ აქ ფინანსური განათლების ნაკლებობა ნამდვილად სერიოზულ როლს ქართული ხასიათი ბუნება, ტრადიცია, გამოცდილება, ჩვენი პოლიტიკური მდგომარეობა, განვითარების ყველასვლა უნდა გავითვალისწინოთ, როდესაც ვლაპარაკობთ რაღაცა კონკრეტული კულტურის შემოღებაზე. კიდევ ერთხელ მეორდები. ეხლა, როდესაც შენი შემოსავლები ისე განაწილებული, რომ ამაში ბავშვის სწავლიდან დაწყებული ელემენტარული მოთხოვნები გინდა დაიკმაყოფილო, უბრალოდ არა გაქვს დრო იმაზე არც გრჩება შენი აზრით, იმიტომ რომ გგონია, აქ ეხლა მე ჩემ თავსაც მივცემ ამ მესიჯს და კოლეგებსაც, რომ ინდუსტრიამ უნდა ითამაშოს განსაკუთრებული როლი, აი როდესაც ეს ყველა ის კომპონენტს გავივლით და განვითარდებით და მოგების გადასახადით საჩვენოდ გადაწყდება, ალბათ ფული უნდა ჩავდოთ იმაში, რომ ამ ხალხს აუხსნათ, რომ ეს არ არის ფუფუნების საგანი. დაზღვევა ზუსტად არის განკუთვნილი არა ძალიან დიდრებისთვის, არამედ დაბალი და საშუალო ფენის მოსახლეობისთვის. და ანუ შეგრძნება აქ მოსახლეობას, რომ აი მე ისედაც ძლივს მაქვს გათვლილი ყოველი კაპიკი ჩემი შემოსავლის და თუნდაც ლარი თვეში სიცოცხლის დაზღვევაში რატომ უნდა გადავიხადო. თუმცა მე დგება ისეთი პრობლემები, როცა ანუ ოჯახის მარჩენალი იღუპება, ან შრომის უუნარო ხდება, იმას ბევრად ცუდი ეფექტი აქვს ოჯახზე და იმ ადამიანებზე, ვინც იყვნენ მისი შემოსავლის იმედად. აი შეიძლება ბანკებს ანუ და თქვენ ახსენეთ ანუ თითო სიცოცხლის დაზღვევა. იმიტომ დაიზღვიეს ბანკებმა თავიდან ძალიან კარგი გამოსავალი ეს არამედ საქართველოში, არამედ მთელ სოფლიოში, სადაც როცა ბანკი გასცემს სესხს, მას ავტომატურად მოყვებს სიცოცხლის დაზღვევა. რა თქმა უნდა, აი ამ კმაყოფილებისგან ანუ რა თქმა უნდა და ამ ძიმე სოციალური ფონისგან მარტივად ანუ იყოს დაზღვეული ის მსესხებელი და ის დაზღვეული ჩვენი, ვისაც დაუდგება ეს შემთხვევა. რაც შეეხება არასესხზე მიბმულ სიცოცხლის დაზღვევას, ანუ აქ ისევ დავდივართ კულტურამდე და ეს ქართული კულტურის შემადგენელი ნაწილია დღესდღეობით, რომ მე ჩემი შვილი დამგზავნავს, ჩემმა შვილებმა იფიქრონ ამაზე, მე გავზარდე ჩემი შვილები. ეს არის ტრადიციის თემა. მარჩინონ? ხო, მარჩინონ, ანუ მე თუ რა მომამდენი წელია ჩემს შვილებს ზრუნავდი და ეხა არ დამგზავნე მაინც, ანუ სულთემ შევეხეთ, მაგრამ ზუსტად დაზღვევა, ანუ ხტომილება, ანუ არავინ დაზღვეული, არც ყველა ვართ, ასე ვთქვათ, იმ ბოლო გაჩერება ჩვენი ყველას იქ არის და ანუ ადამიანი როცა ანუ ამაზე არ ფიქრობს და უბრალოდ არ არის მზად ამაზე იფიქროს, ანუ კულტურულად არ არის მზად. ანუ საინტერესო პროდუქტები არსებობს სოფლიოში, სადაც დაგროვებად სიცოცხლის დაზღვევას ვეძახით ჩვენ. ეს არის კომბინირებული პროდუქტი საპენსიო შენატანებთან და სიცოცხლის დაზღვევასთან და რას ნიშნავს მარტივად, რომ ეს არის აუცილებელი გარდაცვალება, ანუ რისკი იყოს გარდაცვალება. აქ შეიძლება რისკი იყოს კონკრეტული ასაკის მიღწევა. და მე რო მე მივახცევ, ანუ სადაზღვევო კომპანია და მსესხები, ანუ პოლისის შემძენი, ანუ დამზღვევით თანხმდებით, რომ დამზღვევი თუ მიაღწევს პირობით რაღაც ასაკს, რასაც ჩვენ თანხმდებით, ის მოჭრილად იღებს სოლიდურ თანხას. ანუ ეს არ არის მხოლოდ დაკრძალვის ხარჯი, ეს არ არის მხოლოდ დაკრძალვის. აქ შეიძლება ანუ იყოს უზრუნველყოფილი სიბერეზე საუბარი და თუ ის გარდაიცვალება იმ ასაკის მიღწევამდე, მისი მემკვიდრე იღებს მოჭრილ თანხას. კულტურაზე ვსაუბრობთ, იმაზე რომ აი ვერ განვითარდა საზოგადოება აქამდე ფინანსური განათლების ნაკლებობაზე თუ უბრალოდ ეკონომიკური განვითარების დონეზე, იმაზე რომ საშუალო კლასი ცოტაა, იმაზე რომ უბრალოდ ცოტა ფული გვაქვს იმისთვის რომ საკუთარი თავით ვირჩინოთ და ასე ვთქვათ დაზღვევისთვისაც გადავდოთ. ჩემი პირადი აზრით ეს ყველაფერი გადაბმულია. მე თუ მკითხავთ თავი და თავი არ არის კულტურა, თავი და თავი არის ეკონომიკური მდგომარეობა. მოდით ვაღიაროთ, რომ პრინციპში ძალიან რთულია ადამიანს ესაუბრო აი ამ
შედარებით მაღალ მატერიას დავარქმევდი რაღაც ფინანსური მომავლის დაგეგმვაზე, მაშინ როდესაც ის ცდილობს თვიდან თვემდე ხარჯების მართვას. უბრალოდ კულტურას თავისთავად მნიშვნელოვანია, რაც გიორგიმ თქვა, გამჯდარია რაღაცნაირად ჩვენში, რომ ჩემთვის ვფიქრობ, რომ რატომღაც გონია, რომ ჩვენ გამოვეკიდებით აქაურობას. თითქოს ერთი შეხედვით ძალიან მარტივი პროდუქტი, რაც ეხება კრიტიკული დაავადებების დაზღვევას, ანუ ყველაზე დიდ რაც მე ჩამოვთვალე, რაც მე მგონია, რომ დღეს არის ერთ-ერთი ყველაზე კრიტიკულად მნიშვნელოვანი თემა, ეს არის ონკოლოგიური რისკები, ეს არის კარდიოქირურგიული რისკები, ყველაზე დიდი რისკები, რომელიც რომ დაგემართოს, პრაქტიკულად სახლის გაყიდვიდან დაწყებული არაფერი არ გიშველის, არავითარი სახელმწიფო პროგრამა არ გიშველის, არ გეყოფ უბრალოდ, განა არ გიშველის და არ შეგეხიდება, მაგრამ 100, 120 და 200,000 ლარზე ადის ამა თუ იმ პრობლემატიკის კურნალობა. კორპორატიულად დავიწყეთ ბაზრებზე ამის შეტანა და ძალიან საინტერესო ესე ვთქვათ მესიჯები აღმოჩნდა, ანუ მე დავინახე ზუსტად ისაც ახლა თქვენ საუბრობთ, რომ ყველას მოწონს, ყველა არის გადარეული, ისე მოწონთ, რომ შეუძლებელი ხარ, როდესაც $5 ლარად შეგიძლია შეიძინო 100,000 ლარიანი ლიმიტი ამ კონკრეტულ кейსებზე, საქმეზე რომ მიდგება, აი ძალიან უჭირთ გადაწყვეტილების მიღება, მე ეს არ დამემართება ამ პოზიციით. სავარაუდოდ ჩვენ ახლა საცალო Excel-შიც ნელ-ნელა დავიწყებთ ამის ჩაშვებას, მაგრამ თან როგორი პროდუქტია იცით, რომ აღმოგაჩნდება კიბო 100,000 ლარს გირიცხავს სადაზღვევო კომპანია. ანუ რომ დაგიდგება ეს დიაგნოზი, შენ გაქვს ეს ფული, გინდა იმკურნალე, გინდა დრო ატარე, რაც გინდა ისქენი მოკლედ. ანუ მიზანი ეს არის. ხალხს ეს უჭირს ან არჯერად, რომ ეს მართლა მოხდება და ამხელა თანხას მართლა მომცემენ, ან უბრალოდ ფიქრობენ, რომ ეს მათ არ დაემართებათ. ანუ არასდროს დაზღვევაში, თქო, მანქანის დაზღვევაში ხშირად მე რამსმენია. დავამტვრია მანქანა, ფული კი ამ დაზღვევაში არ მჩება არაფერი. რა გავაკეთო? ჩვენ დაზღვევა არ არის პირდაპირ, ანუ დრო დაზღვევა უნდა ჩაგაყენოთ იმავე მდგომარეობაში, რა მდგომარეობაშიც იყავით სადაზღვევო შემთხვევაში დადგომამდე. ეხლა მაგალითად მანქანის დაზღვევას კოლეგები უფრო მეტად და კარგად ყიდიან, როდესაც უფასო რეცხვა, როცა რაღაც ხაბურავს ჩუქნიან, როცა ანუ სხვა რაღაცაებს მიყვება ეს სადაზღვევო პროდუქტი დღევანდელ რეალობაში. ეხლა საცალო ბაზრისთვის ვემზადებით, ჯერ ადრეა, ჯერ ერთი წელიც არ შეგვსრულებია ბოლომდე აპრილში ალბათ და შევასრულებთ პირველი პოლისის გაცემის თარიღი ესე გვაქვს. სექტემბრიდან ალბათ რაღაც რითეილ საცალო ბაზრისთვის კომბინირებულ პროდუქტებს გავუშვებთ პარტნიორ შეიძლება სადაზღვევო კომპანიებთან ერთადაც. ჩვენ როგორც ლიდერი ამ ბაზრის და 28 წელია ბაზარზე ოპერირებთ, ჩვენ პასუხისმგებლობას გვცნობთ და ხშირად დგავთ ნაბის, სადაც შეიძლება დღეს და ხვალ მოგება ვერ ნახოს კომპანიამ, ანუ ისეთ პროდუქტს უშვებთ ბაზარზე და ამ პასუხისმგებლობას გვცნობთ, რომ ცოტა გრძელვადიანად შევხედოთ ამ ყველაფერს. ინასგან განსხვავებით აქტიურად ვცდილობთ, რომ საცალო ბაზარი განვავითაროთ და ჩვენ შეერავს, რომ ანუ იქ არის რეალურად განვითარების ძალიან დიდი ადგილი. გავუშვით მსხვილფეხა პირუტყვის დაზღვევის პოლისი რეგიონებში და იყო ძალიან მარტივი პოლისი. ანუ ჩვენ ვიცით, რომ თან ჩვენ ძალიან ბევრი ვისაუბრეთ შემოსავლიანობაზე. ეს ფენა მოდით ვაღიაროთ, რომ ეს ძალიან დაბალ შემოსავლიანი, ვისთვისაც ანუ ის მსხვილფეხა რქოსანი არის იმისი მარჩენალი. და ჩვენ მარტივი პოლისი გავაკეთეთ, ანუ წელიწადში გადამიხადე 30 ლარი პირობითად იქს და ახლა ლიმიტებია და თუ ეს მსხვილფეხა რქოსანი გარდაიცვალა, რაღაც მიზეზები ჩამოთვლილი, მე შენ მოჭრილად 1000 ლარს გაძლევ. და რა გასაკვირიც არ უნდა იყოს, შარშან გაიყიდა 13,000 ესეთი პოლისი. ანუ ის კი არის რომ იმას ბევრი შემოსავლა, ის რეალურად იმ რისკს აღიქვამს. ანუ თავი არის, რამდენად ადვილად მიგაქვს ადამიანამდე და რამდენად ეხმიანება ზუსტად იმ კიბოს ეხმიანება, რომ იმას ორი ძროხა რო ყავს ოჯახში და იმას ოჯახი ყავს სარჩენი, ის ძროხას რამე რომ მოუვიდეს, რა თქმა უნდა, ის 2000 ლარი იმის ანაზღაურება არის ძალიან კრიტიკული და მნიშვნელოვანი. ხა წარმოიდგინეთ იმ მოსახლეობაში, სადაც დაზღვევის პოლისი ადამიანებს ანახი არ აქვს, გაიყიდა 13,000 პოლისი. უფრო მეტიც ახლა შარშან კიდე ჩვენ ანუ ვიცით რომ ეს ერთ წელიწადში ფულს ვერ ამოიღებს კორპორატიულ ბაზარში შევთავაზეთ კიბერდაზღვევა. რომელიც თავისუფლების ძალიან აქტუალურია, ანუ ფაქტობრივად ორგანიზაცია, მით უმეტეს ფინანსური ინსტიტუტი, ან ის ინსტიტუტი, რომელიც ამუშავებს ძალიან დიდი რაოდენობით პირად ინფორმაციას ამ დაზღვევის გარეშე ოპერირებას არ იწყებს ევროპაში და ამერიკაში. საქართველოში ეს ცოტა ადრეა და ძალიან აქ ეს ფაქტორი იყო ინვესტირება. ჩვენ როგორც თავიდან ვახსენე, ჩვენ პრინციპში ვართ დაკავებული მხოლოდ ჯანმრთელობის დაზღვევით და ამ პროდუქტთან მომიჯნავე სადაზღვევო პროდუქტების რეალიზაციით არის თუ შეთავაზებით. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია და სტრატეგიულ მნიშვნელობას ვანიჭებთ
ამ პროდუქტების სიმრავლეს, დივერსიფიკაციას ჩვენი სერვისების. ჩვენს გვინდა რომ მაქსიმალურად გავზარდოთ სწორედ თქვენს კოლეგებმა ცნობადობა და ახმადობა რამდენი მიმართულებით შესაძლებელია გამოიყენოს ადამიანმა სადაზღვევო ინდუსტრია როგორც ხშირად ისეთი მიმართულებები და ჩვენო არ გვიფიქრია საერთოდ საკუთარი რისკის მართვისთვის გაუზღვეველი რისკები არ არსებობს მოკლედ არ არსებობს რეალურად მაგაზე უნდა ყველამ შევთანხმდეთ რომ მართლა ყველაფრის დაზღვევა შესაძლებელია იმიტომ პრინციპი დაზღვევის არის ძალიან ნათელი და ჩემის აზრით საკმაოდ მარტივი, ასე ვთქვათ. ასე რომ გაკეთებადია ყველა. ამ პროცესში ძალიან მნიშვნელოვანია და ჩვენ ძალიან გულშემატკივრობთ კოლეგებს, რადგან თითეული სადაზღვევოს მიმართ გაჟღერებული პრეტენზია ჩვენთვისაც აღიქმება როგორც საერთო გარდამავალია. შეიძლება კონკრეტულად კომპანიის მიმართ არა, ინდუსტრიის მიმართ გაუჩნდეს უპასუხისმგებლობა. ნამდვილად ეს გულშემატკივრობა ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ არის 17 მხრივი, იმიტომ რომ დღეს ვართ 17 სადაზღვევო კომპანია და ნამდვილად გამიხარდა, რა თქმა უნდა, საოცარ კონკურენციაში ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ რომ ვინარჩუნებთ, დავაფასოთ ღირსეული ლიდერები, დამწყებები და გამგზელებლები ამ საქმის. ესეც მნიშვნელოვანი კულტურაა, რომელიც კარგია თუ ზოგადად ბიზნესში დამკვიდრდება. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა. ამით ვასრულებთ დღევანდელ გადაცემას. ბედნიერ შაბათ-კვირას გისურვებთ. ჩვენ კი გავაგრძელებთ მუშაობას იმისთვის, რომ თქვენ აქ შეგიკროვოთ ყველაფერი, რასაც გავლენა აქვს ბიზნეს გარემოზე.